სალამი, მეგობრებო. როგორც ხედავთ, დღევანდელ ლაბს ვაკეთებ GNS 3-ში. GNS 3 არ GNS 3-ში შესაძლებელია Cisco-ს რეალური OS-თან მუშაობა, ამიტომ რეკომენდაციას ვუწევ მას. ამ კურსის მეათე გაკვეთილში მე დეტალურად მაქვს აღწერილი, როგორ უნდა დაგვენდეს GNS 3, როგორ უნდა მოხდეს მასში Cisco-ს რეალური OS-ების ჩასხმა. და ასევე მაგ ვიდეოშივე აღწერაში მითითებული არის გადმოსაწერი ლინკები და თვითონ საინსტალაციოს გადმოსაწერი და iOS-ების გადმოსაწერი ლინკები. ამიტომ აუცილებლად დააყენეთ GNS 3, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში თანდათან აუცილებლად ნახავთ სხვაობას Packet Tracer-სა და GNS 3-ს შორის. ახლა გეტყვით ამ ტოპოლოგიაზე, აქაც რთული არაფერი არ არის, პრინციპში თითქმის იგივე ტოპოლოგია, რაც წინა და იმის წინა გაკვეთილებში იყო. ჩავთვალოთ, რომ ჯერჯერობით გვაქვს მხოლოდ აი ეს 4 როუტერი და მასზე მიერთებული თითო ჰოსტი. ეს მეხუთე როუტერი ჯერჯერობით დავივიწყოთ, თვითონ არა გვაქვს. და აქ მნიშვნელოვანი ის არის, რომ ამ როუტერებს შორის კავშირი არის გიგაბიტიანი ლინკით. G00 ნიშნავს, რომ გიგაბიტი გვაქვს ლინკი ერთმანეთში ამ როუტერებს შორის. მაინც მეტი თვალსაჩინოებისთვის მეოთხე როუტერი მოვიტოვე დაუკონფიგურირებელი და მას თქვენთან ერთად დავაკონფიგებ, ხოლო დანარჩენ სამზე დაზრუნებული ვარ, ამას მარტივად თქვენ თვითონაც შეძლებთ. ამ შემთხვევაში დავიწყოთ IM ინტერფეისით გიგაბიტი 2.0 და დავადოთ IP. ინტერფეისი გიგაბიტი 2.0, IP ადრესი 10.0.32.2. ასე 24 ბიტი ნუშატა. ხა მეორე ინტერფეისი გიგაბიტი 1.0. ინტერფეისი გიგაბიტი 1.0, IP ადრესი 12.168.254. ნუშატა. Right. დავამახსოვროთ მაინც. ახლა ჰოსტზე დავადოთ IP. ამისთვის უნდა დავკონსოლიდოთ. და აქ მარტივი ბრძანებით აი ესე IP. თოთოს IP მისამართს. 4.1. მასკა შეგვიძლია დავწეროთ ან ესე ჩვეულებრივ. ან კიდე უბრალოდ აი ესე 1. აი ესე მივაწეროთ /24. ესეც ესმის. და მე ვწერთ პრაბელი და gateway-ს. 4 ამ შემთხვევაში ამ ჰოსტისთვის gateway იქნება როუტერის AES ინტერფეისი, რომელზეც ადევს 4.254 IP. ჯერ მოწმდება დუპლიკატი, ანუ იგივე IP ხო არ ადევს რამეს მაგავე საბნეთში. და შემოწმების შემდეგ რატომღაც ჩვენ დიდხანს მოწმდება. კიბოთ გამოვიდა შეტყობინება, რომ ეს IP მოგვენიჭა ჩვენ. მაინც უცებ გავპიკოთ gateway. კარგია, პინგი. ახლა ამ როუტერზე დავაკონფიგოთ პროტოკოლი RIP. ამისთვის როუტერ და ინახეთ კითხვის შანსი დავარტყოთ აი 1-1 მათ შორის სხვაობა packet tracer-სა და GNS-ს შორის. ნახეთ რამდენი როუტინგ პროტოკოლი ესმის GNS-ის შემთხვევაში ნახეთ რეალურ Cisco-ს iOS-ებს. packet tracer-ის შემთხვევაში იყო BGP იყო, ხო, ნამდვილად. კი, BGP ესმის, RIP ესმის, OSPF-ი და EIGRP, ხოლო 4 პროტოკოლი ესმის RIP-ს. ეგეთ ნამდვილს რამდენი ესმის. კარგი, ნუ ამ შემთხვევაში როუტერ RIP. ვერსიონი აუცილებლად და ანუ ვასწავლით რა, ვაანონსებთ იმ ქსელებს, რომელიც ამ როუტერზე არის ფიზიკურად მიერთებული, ამ შემთხვევაში 10.0, 30.0 და 4 network 10.0.30 network 10.0.4.0. აი ეს დაქსელი ჯერჯერობით დავიწყოთ ეგ. exit end. აი ეს გადავხედეთ show IP interface brief. სწორად გვაქვს. და ახლა ნახოთ რა როუტები ისწავლა. show IP route. აი შეხედეთ ეს ორი connected-ი გვაქვს
რომელიც მიერთებულია, ხოლო დანარჩენია ეს ქსელები უკვე და ესეც ნასწავლი აქვს პროტოკოლი RIP-სგან. ახლა რას ნიშნავს ეს 120? ეს არის ადმინისტრატივ დისტანსი. ეს იგივენაი, ანუ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ როგორც საიმედოობა IM ქსელამდე. RIP-ის შემთხვევაში ეს დეფოლტად, ანუ router RIP-ს ადმინისტრატივ დისტანსი აქვს 120. ადმინისტრატივ დისტანსი შეიძლება მერყეობდეს 0-დან 255-მდე. ყველაზე საიმედო როუტად ითვლება საერთოდ სტატიკ, ანუ ხელით გაწერილი როუტი. სტატიკ როუტის შემთხვევაში ადმინისტრატივ დისტანსი არის 1, შესაბამისად ის არის ყველაზე საიმედო. EIGRP-ის შემთხვევაში ადმინისტრატივ დისტანსი არის 90, შესაბამისად RIP-სა და EIGRP-ს შორის უფრო საიმედო, რა თქმა უნდა, EIGRP ითვლება მაგას ჩვენ შემდეგ გაკვეთილებში აუცილებლად ვისწავლით. და მოგლედ მინდა გითხრათ, რომ RIP-ის შემთხვევაში ადმინისტრატორ AD შემოკლებით, ანუ ადმინისტრატივ დისტანსი არის 120. რაც შეეხება IM სამიანს, ეს სამიანი ნიშნავს ჰოპების რაოდენობას. და რო დავაკვირდეთ, ნამდვილად ესე, ანუ 1-0 ქსელამდე, რომელიც IM R1-ში, ანუ router R1-ში მიერთებული არის, IM ქსელზე საუბარი, R4-მა იცის სამი ჰოპის დაშორებით. ანუ R1-0 ქსელამდე R4 როუტერს გასავლელი აქვს სამი როუტერი. მართლაც ეს არის R3, R2 და R1. ზუსტად ამას ნიშნავს ეს სამი, ანუ ჰოპების რაოდენობას ნიშნავს ამ შემთხვევაში ეს სამი. ამ შემთხვევაში კი არა, ნუ ზოგადად. ახლა დროა გითხრათ უკვე RIP-ის, ანუ რატო არ გამოიყენება დღეს რეალურად RIP-ი და რა მინუსი აქვს მას. RIP-ი იმიტომ არ გამოიყენება, რომ მას არ შეუძლია საუკეთესო გზის შერჩევა ლოგიკაზე დაყრდნობით. ახლა ეს სიტყვები უფრო თვალსაჩინო რო იყოს, ჩვენ დავაკონფიგოთ ეს ხუთი როუტერიც და თან უფრო მარტივად მიხვდებით. Ну მანამდე ჯერ R1 როუტერს აი ეს მხარე დავაკონფიგოთ. ინტერფეისი ამ შემთხვევაში, ხო, აი მთავარს მიაქციეთ ყურდება, ნახეთ, ესენი ერთმანეთთან გიგაბიტიანი ლინგებით არის კავშირში და ეს ზედა როუტერი არის fast ethernet-თან, ნახეთ, F4.0, F4.0, ნახეთ, F3.0, F3.0. fast ethernet-იანი კავშირი არის ზედა მხარეს. ანუ ინტერფეის fast ethernet 4.0 და ვადებთ IMAP მისამართს. IP ადრეს 10.10.101. shutdown exit და პარემ router RIP-ში ჩავამატოთ interface IP-ა, IC-ა, მაინც ჩავიხედოთ show IP int კიბატონო adeus და router RIP-ში ჩავამატოთ და ვაანონსოთ AES ქსელით network 10.10.100. ჩვენ როუტერს დავამთავრეთ, ახლა მე4-ზე ჩავამატოთ ეს IP connect interface fast ethernet. ამ შემთხვევაში ეს 3-დან 0, 3-0 IP ადრეს. აი ახლა სწორად მიწერია, ჩავასწოროთ აქაც. ოღონდ R4-ზე 10.10.202 shutdown exit და RIP-ში ახაც დავაანონსოთ RIP network 10.10.200 exit დურად და ახლა ეს ბოლო მეხუთე როუტერიც დავაკონფიგოთ. როგორც ხედავთ, IP-ები არ ადევს, უცებ დავატოთ. connect interface fast ethernet 4.0 4.0, ანუ AES მხარე. IP 102 shutdown
და ინტერფეის ფასდაზე დაესხარ 3-0. სამი ნული. IP ადრეს 10201. მასკარა. No shutdown. To show IP interpreter. იბადონ 3-0-ზე 200-იანი ქსელი ადევს და 4-0-ზე 100-იანი ქსელი. ახლა ჩავწუთ აქაც რიპი. რიპ. ვერშორი. და დავაანონსოთ ეს ორივე ქსელი, რომელიც ამან იცის. 10. 10. 20. 0. და 200. Exit. ახლა ნახოთ რა მოხდა. R1-მა თუ ჩვენ R4-ში, აი აქ შევხედით R4-ში. შევიდეთ როგორ იყო? Show IP route, ხო? R4-მა აი ამ ქსელის შესახებ, ანუ 1-1 ქსელის შესახებ, აი ამის შესახებ იცოდა საიდან? თავისი აი ამ მეზობლიდან. R3-დან იცოდა 30 1-დან. ეს არის next hop. ახლა ზემოთ, ანუ ეს როუტერიც რახან ჩავდეთ ჩვენ რიფში. ხედავ ახლა ვნახოთ ბრწანება. Show IP route. შეხედეთ ახლა რა მოხდა. აი ამ ქსელის შესახებ. 1-1 ქსელის შესახებ აი ამ როუტერმა უკვე იცის. ნახეთ, 1-0 ქსელის შესახებ უკვე იცის ზედა როუტერიდან. აი ამიდან. და ახლა რას ნიშნავს ეს? ანუ ამ შემთხვევაში რიპ როუტერმა აირჩია მოკლე გზა, მაგრამ მოკლე გზა ყოველთვის როდი ნიშნავს უფრო ან საიმედოს, ან უფრო სწრაფს. იბატონო, მოკლე არის იმიტომ, რომ მხოლოდ ერთი ორი როუტერის გავლა უწევს, ანუ ნახეთ, ჰოპები. აი წინაზე რაც აგიხსენით, ჰოპი უწერია, ანუ ორი ცალი. შესაბამისად აირჩია ეს გზა. მაგრამ დააგვირდით, აქ fast ethernet-იანი ლინკი გვაქვს ჩვენ, ანუ ამ შემთხვევაში აქედან ამ ქსელამდე სიჩქარე ორჯერ, ანუ ტრაფიკი ორჯერ კიდე და 10-ჯერ ნაკლები სიჩქარით ივლის ვიდრე ესე. მაგრამ RIP იმდენად, ესე ვთქვათ, იმდენად დებილი პროტოკოლია, რომ ანუ არ შეუძლია ლოგიკურად დაითვალოს ქსელამდე გზა, მან უბრალოდ დაითვალა hop count-ი, ანუ ჰოპების რაოდენობა, და შესაბამისად ჩათვალა, რომ ის გზა უმჯობესია, არა და რეალურად ეგრე არ არის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე ისეთი ფიო მინუსი პროტოკოლი RIP-ის გამოყენების შემთხვევაში, ანუ მას არ შეუძლია ლოგიკურად დათვალოს გზა. EIGRP-ის შემთხვევაში EIGRP აუცილებლად დაითვლიდა აი ამ ინტერფეისების გამტარუნარიანობას და მაგის მიხედვით შეაფასებდა და გამოითვლიდა საუკეთესო მარშრუტს, რომელიც ამ შემთხვევაში იქნებოდა აი ეს. აი ამ სამი როუტერის გავლით. პრინციპში ამის თქმა მინდოდა, ანუ ეს არის თავარი მინუსი რი პროტოკოლის და შესაბამისად, ნუ კიდე არის რაღაც მინუსები, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი და თავარი მაინც არის ეს, რომ მარშრუტების შერჩევის დროს RIP-ი უპირატესობას ანიჭებს next hop-ების რაოდენობას. ანუ აი აქ რაც უფრო ნაკლები ეწერება, იმას აირჩევს RIP-ი. და ეს არის რეალურად ძალიან დიდი მინუსი. აუცილებლად ეს ლაბი გააკეთეთ თქვენ თვითონ. იმდეჯერ გააკეთეთ, სანამ არ გამოგივათ და დამოუკიდებლად ვერ შეძლებთ გაკეთებას. ამით დავასრულებ. შემდეგი გაკვეთილები ალბათ უკვე დავიწყებთ უკვე EIGRP პროტოკოლს, რომელიც უფრო ვრცელია, უფრო რთულია, უფრო საინტერესოა და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, უფრო კარგია. აუცილებლად მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, რომ შემდეგი ვიდეოები არ გამოტოვოთ და აკეთეთ ლაბები ჩემთან ერთად. Так им что вы видите?